გამარჯობა, მოგესალმებით მეგობრებო. Randomime sitqa minda gitkrat. Როგორც იცით, თბილისში უხი ნალექი მოვიდა, რამაც გარკვეული პრობლემები შექმნა ზოგიერთ რაიონში. Კონკრეტულად ესე იგი, სადაც ყველაზე დიდი პრობლემები არის, ეს არის გლდანის რაიონი. Ასევე არის სხვადასხვა კონკრეტული ქუჩები, სადაც მოხდა ხეების დაზიანება, დაიპყრა კონკრეტული სივრცეები. Მინდა გითხრათ, რომ მერიის ყველა შესაბამისი სამსახური გამოსულია და ახორციელებს შესაბამის სამუშაოებს. Მე ცოტა მოგვიანებით მექნება ბრიფინგი და უფრო დეტალურად მივაწვდი საზოგადოებას ინფორმაციას აღნიშნულ პრობლემასთან დაკავშირებით და რას აკეთებს დედაქალაქის მერია და რა სამუშაოები ტარდება. Ცოტა მოგვიანებით მექნება ბრიფინგი და უფრო დეტალურად მოგაწვდით ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, თუ რა ვითარება. Მინდა გითხრათ ასევე, რომ ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ ახალ გზაზე ვერეს ხეობაში თითქოს პრობლემები იყო და მოძრაობა შეზღუდული იყო, რაც სიმართლეს არ შეეფერება და ჩემი თხოვნა იქნება, რომ გავავრცელებთ ცრუ გადაუმოწმებელ ინფორმაციას. დედაქალაქის მერიამ ასევე გაავრცელა ინფორმაცია, არსებობს ცხელი ხაზი და ყველა ადამიანს, ვისაც გარკვეული პრობლემები შეუქმნათ, აღნიშნულმა შეგიქმნათ, აღნიშნულმა ამინდმა, შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ ცხელ ხაზზე და ჩვენი შესაბამისი სამსახურები მოახდენენ რეაგირებას. ასევე სამაშველო სამსახური მობილიზებულია, ყველანაირად გვეხმარებიან და ეტაპობრივად მოგაწვით ინფორმაციას. Ცოტა მოგვიანებით, რა თქმა უნდა, უფრო დეტალურად მოგაწვით ინფორმაციას. Აბა დროებით.